რიტეილერები და სუპერმარკეტები მზად არიან მთავრობის ფასების კომისიასთან ყველა ციფრი გაიარონ და გაირკვეს, საიდან მოდის მაღალი ფასები სურსათსა და პროდუქტებზე. ასეთია რიტეილერების შეფასება მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული პირველი შეხვედრის შემდეგ. რიტეილ ასოციაციის ხელმძღვანელი მედიასთან ამბობს, რომ შეხვედრა კონსტრუქციულ რეჟიმში წარიმართა და თუ კი ფასების დარეგულირების რაიმე შესაძლებლობა გამოჩნდება, ამას რიტეილ სექტორიც მიესალმება. ამისთვის კი ასოციაცია სხვადასხვა გზებს ასახელებს. არის სხვადასხვა მექანიზმები, საგადასახადო პოლიტიკის ლოიალობა, საბანკო სისტემის, თქვათ, რაღაცა შეღავათები. მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ მაღალი გადასახადებია საბანკოსი გულისხმობ ბარათით ტერმინალზე გადახდისას. რაც არის, თქვათ, კანონპროექტი პარლამენტში შესული. პრემიერის ინიციატივა ძალიან მისასალმებელია იმ კუთხით, რომ როგორც მომხმარებელი ყველანი ვგრძნობთ ფასების საკითხს საკუთარ თავზე და რა თქმა უნდა, თუ რაღაცა შესაძლებლობა გამოჩნდება და ფანჯარა იქნება, რაც რაღაც დაარეგულირებს ამ მიმართულებას, ჩვენც მივესალმებით თვითონ რიტეილ სექტორი. შეხვედრების შედეგად შემდეგ გამოვლინდება, როგორი იყო ეს ციფრი, რეალისტური თუ არარეალისტური. მეტი ამ წუთას არაფრის თქმა მეტი აღარ შემიძლია. თანამშრომლობთ ვაძლევთ ინფორმაციებს. პრემიერის ინიციატივას თუ მიესალმებით. მივესალმებით ფასების დაწევას. არის ბიზნესი რა? უბრალოდ გაბევა, ბოდიში. ბიზნესი რა? არა, დარეგულირდება, უბრალოდ ხდება ინფორმაციის გაცვლა, რომ მოხდეს სწორად ფასების წარმოდგენება მომხმარებლის წინაშე, მეტი არაფერი აქ. ბიზნესის თავისუფლება მთავარი ამოსავალი წერტილია, თუმცა მოსახლეობას მძიმე სოციალური ტვირთი აწევს, რის გამოც საერთო სურათში გარკვეული ცვლილებების შეტანა გადაწყდა. ასე მიმართა ირაკლი კობახიძემ ქსელური მარკეტების წარმომადგენლებს შეხვედრაზე. განცხადების ჩანაწერში, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა, კობახიძე კვლავ 86%-იან ფასნამატზე საუბრობს და ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ბოლო წლების განმავლობაში მარკეტების რაოდენობის ზრდას ასახელებს. მისი თქმით, საქართველოში 100,000 კაცზე 113 მარკეტია, რაც ირაკლი კობახიძის აზრით საბოლოო ჯამში ფასზე აისახება და ტვირთად აწვება მოსახლეობას. ბუნებრივია, როდესაც ბიზნესი თავისუფალია და თავისუფალ დაწესებულებას თავის საქმიანობას ესახმარება ეკონომიკას, დასაქმებას, თვალსაზრისით მნიშვნელოვანია. თუმცა ამ შემთხვევაში იმდენად მძიმე სოციალური ტვირთი შემოდის მოსახლეობისთვის, რომ გადავწყვეტეთ რაღაცნაირად კონსულტაციების საფუძველზე გვეცა და გარკვეული ცვლილებების შეტანა საერთო სურათში. რეალურად არის შემთხვევები, სადაც 2-3-იც კი არის სხვაობა ფასებს შორის. ამიტომ თქვენთან ერთად მინდა ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით, როგორ შეიძლება გარკვეული პრაქტიკები შეიცვალოს იმისათვის, რომ მოახერხოთ ჩვენ ფასების დაწევა. ამ მთლიანობაში ჯამური ფასნამატი, საშუალო ფასნამატი ჩვენი ანგარიშებით შეადგენს 86%-ს. ვფიქრობ, რომ 86% ფასნამატი საკმაოდ მაღალია. 5 წლის განმავლობაში მარკეტების რაოდენობა ქვეყანაში არის გაორმაგებული. საქართველოში 100,000 კაცზე მაგალითად 113 მარკეტია. მაშინ, როდესაც გერმანიაში 45-ია იგივე მაჩვენებელი, ავსტრიაში 62 არის უფრო დაბალი მაჩვენებლები. ბუნებრივია, საბოლოო ჯამში აისახება ფასზე და საბოლოო ჯამში თვითონ დაწვება ეს მოსახლეობასაც. მისასალმებელია, რომ სახელმწიფოს შეხედულებას ასევე იზიარებენ კერძო სექტორის წარმომადგენლებიც, რომ ჩვენ საერთო ძალისხმევით უნდა უზრუნველყოთ სამომხმარებლო სასურსათო პროდუქტებზე ფასების შემცირება. ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. ჩვენ მომდევნო დღეების განმავლობაში გვექნება არაერთი ასევე მნიშვნელოვანი შეხვედრა ყველა იმ ბიზნეს სექტორის წარმომადგენელთან. შეხვედრები გვექნება ასევე დისტრიბუტორებთან და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ ესეთი ნაყოფიერი შეხვედრები გამოგვივა, რითაც უკვე საერთო ჯამში მოვისმენთ მთელი სექტორის ხედვას ფასნამატებთან მიმართებაში და შემდგომ რასაკვირველია დაიგეგმება მომდევნო ნაბიჯები უკვე ფასების შემცირებასთან მიმართებაში. რიტეილ ასოციაცია კი თავის მხრივ განმარტავს, რომ რიტეილერების ყველანაირი მონაცემი საჯაროა, სექტორი განვითარების ეტაპზეა და ევროპის ბაზართან შედარებაც რელევანტური არ არის. FMCG სექტორი საქართველოში ჯერჯერობით ვითარდება და განვითარების ეტაპზე არის. ჩვენ როცა ვედარებით ევროპას, ისინი იქ 10 და 15 წლით წინ არიან ჩვენზე. წარმოებაც ადგილობრივი აქვთ და ასე შემდეგ. ეს არის ბუნებრივი პროცესი. კონკურენცია ძალიან მაღალია, სექტორი კარგად ვითარდება, კარგი რეგიონალური ექსპანსია აქვს, შესაბამისად ყველაფერს სჭირდება დრო. შეხვედრა იყო საქმიანი, გაიცვალა პოზიციები, შინაარსობრივი მსჯელობა იყო საკითხთან დაკავშირებით, პროცესი მიმდინარეობს. დაჭირდება გარკვეული დრო სრულად შესწავლას, პარლამენტით ჩაერთვება გარკვეული დროის მერე და
შემდეგ იქნება შედეგი რამდენიმე თვეში. მადლობა. შეხვედრას ოცნების პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ეგრეთ წოდებული ფასების კომისიის სრული შემადგენლობა ესწრებოდა, სადაც ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან ერთად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი და კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარედ შედიან. დაგეგმილია შემდგომი შეხვედრები მწარმოებლებთან და სადისტრიბუციო კომპანიების წარმომადგენლებთანაც. კომისიის საქმიანობის შედეგები მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით აპრილის ბოლოს გახდება ცნობილი. ფინანსთა სამინისტროს ხაზინის თანახმად 2025 წელს გადასახადების გეგმა გადაჭარბებით შესრულდა. ბიუჯეტით 2025 წლის განმავლობაში 21 მილიარდ 940 მილიონი ლარის გადასახადების აკრეფა იყო დაგეგმილი, ხოლო ხაზინის თანახმად ბიუჯეტში 21 მილიარდ 957 მილიონ 477 ლარია შესული. შესაბამისად, საბიუჯეტო შემოსავლების გადაჭარბება 17.5 მილიონ ლარს შეადგენს. 2025 წლის განმავლობაში კონკრეტული გადასახადების მიხედვით საბიუჯეტო შესრულება ასე ნაწილდება: საშემოსავლო გადასახადი 7 მილიარდ 515 მილიონი ლარი, გეგმის 99.6%. დამატებული ღირებულების გადასახადი 8 მილიარდ 126 მილიონი ლარი, გეგმის 99.9%. მოგების გადასახადი 2 მილიარდ 891 მილიონი ლარი, გეგმის 100%. აქციზის გადასახადი 2 მილიარდ 728 მილიონი ლარი, გეგმის 103%. იმპორტის გადასახადი 146 მილიონ 660 ლარი, გეგმის 101%. სხვა გადასახადები 559 მილიონ 333 ლარი, გეგმის 96.4%. ბიუჯეტში 345 მილიონი ლარი შევიდა არაფინანსური აქტივების კლებიდან, ანუ პრივატიზაციიდან, რაც გეგმის 115%. აქედან 5G რადიოსიხშირული სპექტრის ლიცენზიების მოსაკრებლებზე 122 მილიონ 700 ლარი მოდიოდა. ფინანსთა სამინისტროს ხაზინის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშით 2025 წლის განმავლობაში ფიზიკურმა პირებმა 121 მილიონი ლარის მოცულობის ქონების გადასახადი გადაიხადეს, რაც წლიურად 30%-ით, ანუ 28 მილიონ 300 ლარით გაზრდილი მაჩვენებელია. ქონების გადასახადს იხდიან მოქალაქეები, ოჯახები, თუ კი მათი ან მათთან მუდმივად მცხოვრები ოჯახის დასაბეგრი შემოსავალი 40,000 ლარს აღემატება. ქონების გადასახადი კომპონენტების მიხედვით ასე ნაწილდება: ფიზიკური პირების ქონების გადასახადი 86 მილიონ 73,000 ლარი, სასოფლო-სამეურნეო მიწაზე ფიზიკური პირების ქონების გადასახადი 22 მილიონ 303,000 ლარი, არასასოფლო-სამეურნეო მიწაზე ფიზიკური პირების ქონების გადასახადი 12 მილიონ 406,000 ლარი. ანგარიში არაა მითითებული, სულ რამდენმა ადამიანმა შეავსოთ გასულ წელს ქონებრივი დეკლარაცია და რამდენმა გადაიხადა გადასახადი. ხაზინის მონაცემებითვე 2025 წლის განმავლობაში სახელმწიფომ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის დაწერილი ჯარიმების აკრეფით 277 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. დოკუმენტის თანახმად, დაწერილი ჯარიმებიდან 110 მილიონ 900,000 ლარი შევიდა ცენტრალური მთავრობის ბიუჯეტში, 166 მილიონ 100,000 ლარი კი ადგილობრივი თვითმმართველობების ბიუჯეტში. შედარებისთვის 2024 წლის განმავლობაში საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის გამოწერილი ჯარიმების მოცულობა 218 მილიონი ლარი იყო. შესაბამისად, ამ მიმართულებით დაწერილი საჯარიმო შემოსავლები წელს 27%-ით, ანუ 59 მილიონი ლარით გაიზარდა. ტრაილერების გატარებით ბიუჯეტში მიღებული შემოსავალი მესამე წელია მცირდება. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით, გასულ წელს ბიუჯეტში გზად სარგებლობის გადასახადიდან 171 მილიონ 200,000 ლარის მობილიზება მოხდა, რაც წლიურად 8 მილიონ 100,000 ლარით, ანუ 4.5%-ით შემცირებული მაჩვენებელია. აღსანიშნავია, რომ გზების სარგებლობისთვის ტრაილერების გადახდილი გადასახადი რეკორდული 2023 წელს იყო და 182 მილიონ ლარს აღწევდა, რაც 2024 წელს 179 მილიონ 400,000 ლარამდე, 2025 წელს კი 171 მილიონამდე შემცირდა. აღსანიშნავია, რომ თვითო ტრაილერი საქართველოს გზებით სარგებლობისთვის 350 ლარს იხდის, შესაბამისად გამოდის, რომ 2025 წელს საქართველოს გზებით 489,391 საერთაშორისო სატვირთო ავტომობილმა ისარგებლა, 2024 წელს ტრაილერების რაოდენობა 512,665 შეადგენდა, რაც შეეხება მხოლოდ დეკემბრის მონაცემებს. 2025 წლის დეკემბერში 45,319 ტრაილერის გატარება მოხდა 2024 წელს არსებული 42,703 ტრაილერის შემდეგ.
საქართველოს როგორც სატრანზიტო დერეფნის პერსპექტივებთან დაკავშირებით საქართველოსთან მონაწილეების გარეშე ისაუბრეს დავოსის ეკონომიკურ ფორუმზე. ეკონომიკური ფორუმის ყოველწლიური შეხვედრის ფარგლებში გამართულ პანელურ დისკუსიაზე აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა განაცხადა, რომ დღეს არსებული საქართველოს დერეფნით ტვირთების გადაზიდვა სულ მალე სომხეთის დერეფანზე გადაინაცვლებს. მისი თქმით, სომხეთმა აზერბაიჯანის გავლით რუსეთში ტვირთების ტრანზიტი მოითხოვა. ილჰამ ალიევმა შეახსენა დამსწრეებს, რომ აზერბაიჯანმა ყაზახეთიდან და რუსეთიდან სომხეთში ტვირთების ტრანზიტზე ყველა შეზღუდვა მოხსნა. ალიევმა აღნიშნა, რომ აზერბაიჯანისთვის პრიორიტეტს რეგიონი და უახლოესი მეზობლები წარმოადგენენ. ძალიან მოხარული ვარ, რომ დამოუკიდებლობის წლებში ჩვენ შევძელით ძალიან მჭიდრო სამუშაო ურთიერთობების დამყარება ყველა ჩვენს მეზობელთან, რა თქმა უნდა, სომხეთის გარდა, ყოველთვის ცნობილი მიზეზების გამო. მას შემდეგ, რაც დე-ფაქტო მშვიდობა დამყარდა, ჩვენ ასევე დავიწყეთ ეკონომიკური თანამშრომლობა და საექსპორტო ოპერაციები, განაცხადა ალიევმა. ამავე პანელზე გამოსვლისას სომხეთის პრეზიდენტმა ვაჰანგ ხაშატურიანმა აღნიშნა, რომ საქართველოს გავლით აზერბაიჯანი და სომხეთში ნავთობპროდუქტების იმპორტი უკვე განხორციელდა და იმედი გამოხატა, რომ ეს ტვირთები უშუალოდ ამ ორ ქვეყანას გაივლის. ბათუმის უძრავი ქონების ბაზარმა 2025 წელს რეკორდული შედეგები დადო. კოლიერს ჯორჯიას მონაცემებით გასულ წელს ზღვისპირა ქალაქში 17000-ზე მეტი ტრანზაქცია აღირიცხა, რაც წლიურად 17%-იანი ზრდაა. კოლიერს ჯორჯიას განმარტებით ბათუმის უძრავი ქონების ბაზრისთვის 2025 წელი ბუნებრივი ზრდით იყო გამორჩეული და შესაბამისად გასული 12 თვე 2022-თან შედარებით უფრო ეფექტიანი გამოდგა. 2025 წელი ბათუმისთვის იყო რეკორდული. ტრანზაქციების რაოდენობა ჯამში გაიზარდა 17%-ით, მაშინ როცა 20-64 წლებში ფიქსირდებოდა შემცირებები. ეს არ არის მხოლოდ პირველ ბაზარზე დაგვიანებული რეგისტრაციების შედეგი, რადგან მეორეულ ბაზარზეც მსგავსი ტენდენციაა და მათ შორის გაუმჯობესდა 2022 წლის შედეგებიც. სულით რომ რაღაც შედარებით მდგრად პერიოდში შევდივართ, სადაც კომპანიებმა თავისი მარკეტინგული აქტივობებით, თავისი პროდუქციის მახასიათებლებით უნდა შევეჯიბროთ ერთმანეთს და რაღაც ნაწილში ვთვლი, რომ ეს პირიქით სტაბილიზაცია ბაზრის. კოლიერს ჯორჯიას მონაცემებით 2025-ში ბათუმში უძრავი ქონების ტრანზაქციების ზრდის ძირითადი მამოძრავებელი უცხოელი მომხმარებლების გააქტიურება იყო. მათი შეფასებით ბათუმში უცხოელები მეორეული ბაზრით დაინტერესდნენ, რამაც სექტორს სტიმული მისცა. ადგილობრივ ბაზარზე მომუშავე ბიზნესები გაყიდვების ზრდას ახალ მასშტაბურ პროექტებსაც უკავშირებენ. ამ ციფრებზე გავლენა მოახდინა იმ ახალმა პროექტებმა, რომელიც ჩააშვა აჭარაში, განსაკუთრებით 25 წელი იყო მათთვის სტარტი. და ეს გამოწვეულია მნიშვნელოვნად ბათუმის ხელოვნური კუნძულის პროექტის ხარჯზე, Silk Tower-ი, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი არის აჭარაში. ეს სამი პროექტი ჯამში ჩემი გათვლით აგენერებს დაახლოებით 15-20%-იან ზრდას გასულ წელთან შედარებით. ყოველ წლების ტენდენციაა, რომ საერთაშორისო გაყიდვები გაზრდილია მეორეულ ბაზარზეც. თუ 2021 წელს უცხოელების წილი იყო ამ 27%, 25 წელს მათი წილი გაზრდილია 47%-მდე. არსებული მონაცემებით ბათუმის უძრავი ქონების ბაზრის გაყიდვების 70% უცხოელებზე მოდის. ყველაზე დიდი წილი კი რუსეთის, უკრაინის და ისრაელის მოქალაქეებს აქვთ. ადგილობრივი ბიზნესის შეფასებით ტრადიციულ ბაზრებთან ერთად შაშან ინტერესი აზიური ბაზრებიდან და გალფის ქვეყნებიდანაც გაჩნდა. ცენტრალურმა აზიამ და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიამ, რომელიც მანამ შედარებით მცირე წილით გამოირჩეოდა საქართველოში, გაზარდა თავის მაჩვენებლები. ეს ძირითადად მაინც ტურიზმული მონაცემებია, ანუ რეალურად ნაკადები, რომელიც წამოვიდა ახალი ნაკადები ბათუმისთვის, ეს შედეგი ირიბად მოიტანა მათ შორის რეალიზაციის და ძალიან გააქტიურებულია ბოლო წლის განმავლობაში ისევ ყაზახეთი, უზბეკეთი, მათ შორის ინდური ბაზარი, ჩინური ბაზარი, რომელიც მანამ გაცილებით რთულად მიწვდომადი იყო. ევროპიდან იქნება შემოდინებები, უკვე დაწყებულია ეს ტენდენცია. ასევე შუა აღმოსავლეთის ქვეყნები და აუცილებლად იქნება გალფის ქვეყნებიდან სამოვალოდ შემოდინებები. ეს ტენდენცია უკვე არსებობს. მოთხოვნის ზრდასთან ერთად 2025 წელს ბათუმის უძრავი ქონების ფასმაც მოიმატა. აჭარის დედაქალაქში საშუალო შეწონილი ფასი $1,242-მდე ავიდა, მაშინ როცა 2024-ში $1,040 იყო. მიმდინარე წლის მოლოდინებზე საუბრისას დეველოპერები ფასების კლებას გამორიცხავენ და ამბობენ, რომ ღირებულება გაიზრდება, მაგრამ მასშტაბური ზრდის მოლოდინი არ არსებობს. 2021 წელს აჭარაში საშუალო
უძრავი ქონების ბინის ღირებულება იყო $650. 2025 წელს საშუალო ბინის ღირებულება დაფიქსირდა $1250. აქ საუბრობ ეკონომ კლასის და პრემიუმ კლასის საერთო ასე ვთქვათ შეწონილ ციფრზე. რეალურად ესეთი საშუალო და მაღალი კლასის უძრავი ქონება მე ვფიქრობ, რომ უფრო ძვირი ღირს, რაღაც $2000 მაინც ვწდება. ეს რომ შევადაროთ, ჩვენ გამოდის რომ წლიური ზრდა 17-18% მოიცავს, ყოველწლიური ზრდა. ზრდას რადიკალურ ჩვენ არ ველოდებით მინიმუმ 1 წელი, არ მგონია რომ 2026 წელი ფასი რადიკალური ზრდის წელი იყოს. შემცირებაზე წარმოუდგენელია საუბარი, თუმცა ვთვლი რომ ლოგიკის პარალელებში განვითარდება ფასის ზრდის დინამიკა და ეს არ იქნება რადიკალური. 2025 წლის მონაცემებით ზღვისპირა ქალაქის ბაზრის ზომამ $1 მილიარდ გადააჭარბა, რაც 2024 წელთან შედარებით $260.5 მილიონი გაზრდილი მაჩვენებელია. 2025 წელს საქართველოს ტურიზმიდან $4 მილიარდ $690 მილიონი შემოსავალი მიიღო, რაც წლიურად 6%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. 2025 წლის მეოთხე კვარტალში კი მოგზაურობიდან მიღებული შემოსავლები 9.2%-ით გაიზარდა და $1 მილიარდ $52 მილიონი შეადგინა. საქართველოს ყველაზე მეტი შემოსავალი რუსეთიდან მიიღო $694 მილიონი, კლება 18%-ია. მეორე ადგილზეა თურქეთი, $606 მილიონი წლიურ ჭრილში კლება 1% შეადგენს. ეკონომიკის სამინისტროს თანახმად 2025 წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები ისრაელიდან 34.3%-ით და $586 მილიონ $300,000 შეადგინა. ევროკავშირიდან 15.6%-ით და $660 მილიონ $400,000 შეადგინა. აზერბაიჯანიდან შემოსავლები 32.9%-ით $223 მილიონ-მდე იყო გაზრდილი, საუდის არაბეთიდან კი 15.8%-ით $151 მილიონ-მდე. აღსანიშნავია, რომ 2025 წლის განმავლობაში საქართველოს სულ 7.800.000 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც წლიურად 5.9%-იანი ზრდაა, საიდანაც 5.5 მილიონი ვიზიტი უშუალოდ ტურისტულ ვიზიტს წარმოადგენდა, რაც წლიურად 8.4%-ით არის გაზრდილი. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე მეტი ვიზიტორი კვლავ რუსეთის ფედერაციიდან ყავდა, რაც 1.570.000 ვიზიტორს შეადგენდა. ელკომერციის ბაზრის ზომა 2018-2024 წლებში გაათმაგდა და $3.5 მილიარდ მიაღწია. გალტენ დაგარტის კვლევის მიხედვით ზრდა 2025 წლის პირველ ნახევარშიც გაგრძელდა 40.6%-იანი ზრდა წლიურ ჭრილში და საინვესტიციო ბანკის შეფასებით 2025 წელს ბაზრის ზომა $4.7 მილიარდ მიაღწევს. საინვესტიციო ბანკის ინფორმაციით 2024 წელს ელკომერციის ბაზრის 61% ადგილობრივ გაყიდვებზე მოდიოდა, ხოლო დარჩენილი 39% უცხოეთიდან განხორციელებულ შეკვეთებზე. ბაზრის ზრდასთან ერთად გაიზარდა ონლაინ ყიდულთა რაოდენობაც 2018-2025 წლებში 600,000-დან 1 მილიონ ადამიანამდე, ხოლო ონლაინ გაყიდვების განმახორციელებელი ქართული კომპანიების რაოდენობამ 2025 წელს 10,000-ს გადააჭარბა. ბაზრის ძირითადი მოთამაშეები არიან მომსახურების სექტორში Wolt, Glovo, Bolt, Yandex, ბილეთები, G და Ticket-G. აქედან პირველი 4 საერთაშორისო კომპანია, რომელთა ქართულ ბაზარზე შემოსვლა ელკომერციის ბაზრის განვითარების მთავარი ფაქტორი იყო. საქონლის ვაჭრობის სექტორში კონკურენცია ბევრად მაღალია. ქართულ ბაზარზე მთავარი მოთამაშეები არიან Velis, Tori, Extra G და საცალო ვაჭრობაში ჩართული ბრენდული ქსელების უმეტესობა. ხოლო უცხოეთიდან გამოწერებში ტოპ კომპანიები არიან Temu, Amazon, eBay, AliExpress, Taobao, Trendyol, Zara, Farfetch. საინვესტიციო ბანკის მიერ მომზადებულ კვლევაში ასევე წერია, რომ ელკომერციის წილი საცალო ვაჭრობის სექტორების მიხედვით მნიშვნელოვნად განსხვავდება, თუმცა ყველა სექტორში მზარდია. 2025 წლის 6 თვის მდგომარეობით ელკომერციის წილი ჯამური საცალო ვაჭრობის ბრუნვაში 8% შეადგენდა, საიდანაც ადგილობრივი კომპანიების წილი 2.2%, ხოლო უცხოეთიდან გამოწერების 5.8% იყო. ქვესექტორების მიხედვით წილი განსხვავებულია და ყველაზე მაღალია ტანსაცმლისა და აქსესუარების სექტორში 15.6%, ჯამურად და ყველაზე დაბალი FMCG სექტორში 1.1%.
2025 წლის განმავლობაში საქართველოს $3 მილიონი ღირებულების smartphone-ების იმპორტი განახორციელა. იმპორტის ეს მოცულობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით $7.5 მილიონი, ანუ 3%-ით ნაკლებია. საქსტატის მონაცემებით 2025 წლის განმავლობაში საქართველოს ყველაზე მეტი $155,700,000 მობილური ტელეფონები კვლავ არაბთა გაერთიანებული საამიროებიდან შეიძინა, რაც თავის მხრივ მსოფლიოში ტელეფონების რეექსპორტის ერთ-ერთ უმსხვილეს ცენტრს წარმოადგენს. მეორე ადგილზეა $53.6 მილიონი ჩეხეთი, რაც ასევე ტელეფონების რეიმპორტს წარმოადგენდა. მესამე პოზიციას კი $22.5 მილიონი ვიეტნამი იკავებს, რაც ასევე რეიმპორტია. პირდაპირ ჩინეთიდან იმპორტი $12 მილიონი, ჰონკონგიდან კი $5.1 მილიონი შეადგენდა, თუმცა იმპორტირებული ტელეფონების უდიდესი ნაწილი სწორედ ჩინეთსა და ჰონკონგის ადმინისტრაციულ ერთეულში არის წარმოებული. მნიშვნელოვანია გარემოება, რომ ტელეფონების იმპორტი შემცირდა 2024 წელსაც, თუ კი 2023 წელს ქვეყანამ $285 მილიონი 878,000 ცალი ტელეფონი შეიძინა, 2024 წელს ეს მაჩვენებელი $252 მილიონამდე და 828,000 ტელეფონამდე შემცირდა. რაოდენობრივად 2025 წლის მაჩვენებლები ჯერჯერობით ცნობილი არაა. არსებული მდგომარეობით საქართველოში იმპორტირებული ერთი ტელეფონის საშუალო ღირებულება $304, ანუ 824 ლარს შეადგენდა. ამას თავის მხრივ ემატება DGG-ს 18%, რის შედეგადაც ერთი ტელეფონის იმპორტის საშუალო ღირებულება $973 ლარს აღწევს. შესაბამისად, ქართულ ბაზარზე ერთი ახალი ტელეფონის საშუალო საიმპორტო ფასი დაახლოებით $100 ლარის ფარგლებშია. 2025 წელს რეგულაციების ფონზე საქართველოში პიროტექნიკის იმპორტი მნიშვნელოვნად შემცირდა. სტატისტიკის მიხედვით 2025 წლის იანვარ-დეკემბერში ქვეყანაში შემოტანილი პიროტექნიკის ღირებულება $2.5 მილიონი შეადგინა, ხოლო მოცულობამ 37 ტონა. შედარებისთვის 2024 წლის ანალოგიურ პერიოდში პიროტექნიკის იმპორტი $3.6 მილიონი იყო, მოცულობა კი 130 ტონას აღწევდა. შედეგად ღირებულებაში იმპორტი 28.5%-ით შემცირდა, ხოლო ფიზიკურ მოცულობაში კლება 71.5% შეადგენს, რაც ბაზარზე მიწოდების უკვე შემცირებაზე მიუთითებს. გასული წლის განმავლობაში საქართველოს პიროტექნიკა 4 ქვეყნის ბაზრიდან შეიძინა. ყველაზე დიდი წილი ბულგარეთზე მოდის $2.1 მილიონი ღირებულების და 18 ტონის პიროტექნიკა. მეორე ადგილზეა მონტენეგრო, საიდანაც ქვეყანაში $309,000 ღირებულების 10 კილოგრამი პროდუქცია შემოვიდა. ჩინეთიდან 2025 წელს საქართველოს $102,000 ღირებულების 18 ტონის პიროტექნიკა შეიძინა, ხოლო თურქეთიდან იმპორტმა მხოლოდ $6,000 და 10 კილოგრამი შეადგინა. რუსთავის ფოლადი უნაკერო მილების წარმოების 30-40%-იან ზრდას გეგმავს, რისთვისაც 2026 წლიდან ახალ საინვესტიციო პროექტს იწყებს. რამდენიმე წლიანი პროექტის ჯამური ბიუჯეტი $5-დან $10 მილიონამდე იქნება. ინვესტიციის ნაწილი წარმოების ხარისხის გაზრდასა და შიდა კონტროლზე იქნება მიმართული. როგორც რუსთავის ფოლადის დირექტორმა იგორ კორიტკომ გადაცემა ქალების ნარატივში სტუმრობისას განაცხადა, დღეისთვის უნაკერო მილების ბიზნეს მიმართულებას დიდი პერსპექტივა აქვს. კორიტკოს თქმით, 2024 წელს უნაკერო მილების წარმოება 300%-ით, ხოლო 2025 წელს 15%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ უნაკერო მილები თითქმის სრულად ექსპორტზე გადის. რუსთავის ფოლადმა 2025 წელს 33,000 ტონა უნაკერო მილი გაყიდა. ქართული პროდუქციისთვის ორი მთავარი ბაზარია: ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირის ქვეყნები. ჩვენი მთავარი ბიზნესი ამჟამად არის უნაკერო მილები და ძალიან დიდ პერსპექტივას ვხედავთ ამ ბაზარზე. ვზრდით წარმოებასაც და გაყიდვებსაც. მინდა აღვნიშნო, რომ 2024 წელს 2023-თან შედარებით წარმოება 300%-ით გავზარდეთ. ტენდენცია გაგრძელდა 2025 წელს და ჯამში დამატებით 15%-იანი ზრდა გვქონდა. ეს არ არის 300%-იანი ზრდა, თუმცა როდესაც ასეთი მაღალი ნიშნულიდან დავიწყეთ, ეს უკვე საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. 2025 წელს ჯამში 33,000 ტონა უნაკერო მილები გავყიდეთ. დღეისათვის ორი ძირითადი ბაზარი გვაქვს: ამერიკის შეერთებული შტატები, ყველაზე მსხვილი ბაზარი მსოფლიოს მასშტაბით და ევროკავშირი. ევროკავშირის შემთხვევაში ჩვენს მილებს ყიდით იტალიაში, ნიდერლანდებში და გერმანიაში, ასევე სხვა ქვეყნებში, თუმცა მცირე მოცულობით. მომავალში გვინდა კიდევ ერთი მსხვილი ბაზრის დამატება. ეს შეიძლება იყოს შუა აზია, სამხრეთ ამერიკა ან აფრიკის გარკვეული ნაწილი. ვამაყობთ, რომ ქართული პროდუქტი ისეთ ქვეყნებში გადის, როგორიცაა ამერიკა, ევროპა, სამხრეთ კორეა, ჩინეთი და კონკურენციას უწევს სხვა ქვეყნებს, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი პროდუქტის ხარისხი და სერვისი ისეთივეა, როგორიც მსოფლიოს წამყვანი მწარმოებლების.
გასულ წელს მეფრინველეობა კუმისმა, კვერცხის წარმოება 12%-ით გაზარდა, წელს კი 15%-იანი ზრდა იგეგმება. კუმისის დირექტორი გოგიტა მაისურაძე BMG-სთან ამბობს, რომ გასული წლის განმავლობაში დაინერგა უფრო მეტად ავტომატიზირებული სისტემა და გაიზარდა თანამშრომელთა რაოდენობაც. გოგიტა მაისურაძემ კვერცხზე საფასო პოლიტიკის განსაზღვრაზეც ისაუბრა და განმარტა, რომ 2025 წელს პროდუქტის თვითღირებულება გაძვირდა, თუმცა უახლოეს თვეებში ამ ტენდენციის გაგრძელება აღარაა ნავარაუდები. მაისურაძის თქმით, ფასთან დაკავშირებით მოქმედებს სისტემა, რომლის მიხედვითაც კვერცხის თვითღირებულების 70-75% ფრინველი საკვები კომპონენტებია. მისი თქმით, 2025 წელს შესყიდვებში უფრო მაღალი ფასებით დავამთავრეთ სიმინდსა და ხორბალზე დაახლოებით 20-25%-ით მეტით ვიდრე 2024-ში. მაისურაძის თქმით, ხორბლის მოთხოვნის 15% საქართველოში იწარმოა სიმინდის 50%-მდე. ადგილობრივი და მიუხედავად იმისა, როგორია სურვილი ქათმის და საკვების ყიდვა ხშირად იმპორტირებულის უწევთ, მისივე თქმით 2026 წელს ჯერ ფასის კორექტირება არ იგეგმება და არ შეიცვლება, თუმცა იმის გათვალისწინებით თუ როდის ხდება მარაგების შევსება, შემოდგომას უნდა დაველოდოთ, როცა საკვებ ნედლეულზე ფასები დადგინდება. სამომავლო გეგმებზე საუბრისას მეფრინველეობის დირექტორმა აღნიშნა, რომ კუმისი ასორტიმენტის გაფართოებაზეც ფიქრობს, თუმცა წინასწარ ზუსტად არ არის განსაზღვრული, რა მიმართულებით აპირებს კომპანია განვითარებას. 2025 წელს საქართველომ 128.500.000 დოლარის 515.719 ტონა ხორბალი იყიდა, 2024 წელთან შედარებით თანხმობის ზრდა 68.7%, ხოლო მოცულობაში 58%-ია. საქსტატის მონაცემებით მთავარი იმპორტიორი კვლავ რუსეთია, თუმცა მონაცემების მიხედვით 70-ჯერ გაიზარდა იმპორტი ყაზახეთიდან. ყაზახეთში გასულ 2024 წელს ხორბლის რეკორდული მოსავალი მოვიდა მარცვლეულის რეალიზაციის ხელშეწყობისთვის, ქვეყნის მთავრობამ მარცვლეულის ექსპორტის სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც 2025 წლის თებერვლიდან ამოქმედდა და ძალაში სექტემბრამდე იყო. 2025 წლის 12 თვის იმპორტიორი ქვეყნების ჩამონათვალში პირველ პოზიციაზე ყველაზე დიდი მოცულობით რუსეთი 102.2 მილიონი დოლარის 405.018 ტონა, ყაზახეთი 26 მილიონი დოლარის 110.457 ტონა, ავსტრია 118.000 დოლარის 91 ტონა, რუმინეთი 57.000 დოლარის 66 ტონა, გერმანია 26.2 დოლარის 39.4 ტონა, რაც შეეხება ფილს 2025 წელს მონაცემები შემცირებულია 12 თვეში საქართველოს 10.4 მილიონი დოლარის 28.049 ტონა ხორბლის ფქვილი იყიდა, 2024 წლის ანალოგიურ პერიოდში კი 18.9 მილიონი დოლარის 70.886 ტონა.